მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მულიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით მეგობრებო, დაგემდით Roblox Jelly-ის ახალი ვიდეოთი და სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ თამაშზე, მანამდე ბალაიკით ვიდეოს, ვიწერთ არხს, ანუ subscribe-ი. დიახ. და აქტივირებთ ძალიან გალაქს, რომ არ გამოტოთ მომავალი ვიდეოები. დღეს ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემებზე და კარგი საახლებს გვაქვს. დღეს სტანდარტულად ნუ ავიყვანოთ, მოდი ახალ-ახალი მანქანები რაც არის და ნუ გავიაროთ გალაქში და პლუს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც უნდა გითხრათ. დარწმუნებული ვარ, რომ მოდი კონცეფტ ქალით ვიაროთ რა. დარწმუნებული ვარ, რომ მოგეწონებათ. და ბევრმა არც იცის პლუს შეიძლება დაკავშირებით რა ხდება, როგორ რანაირად და ამასთან დაკავშირებით აუცილებლად გავაკეთებთ ჩვენ კომენტარს, რომ თვალი აგიხიროთ მოკლედ და უფრო ინფორმირებული იყოთ ჯელის განახლებებთან დაკავშირებით. მოდი ჯერ დავიწყოთ იმით, თუ რა ხდება ჯელში. ყველაზე აქტუალური თემა რაც არის, არის ის, რომ აი ეს რაღაც მისიები არის დამატებული კონტრაქტები, რაც მე პირადად ნაღდად არ მომწონს. ცოტა თამაშის ხმას დაუწიოთ. მე პირადად არ მომწონს. გულწრფელები ვიქნები და ამაზე არაერთხელ გამიკეთებია კომენტარი. თუმცა მე რომ Reddit-ს გადავავლე თვალი და Twitter-ს, ხალხი არის ძალიან უკმაყოფილო. იმიტომ რომ ხალხი წვალობს ორი კვირა უზის თამარს ამ მისიებს აკეთებენ და საბოლოო ჯამში შედეგი რა არის? რომ ყიდულობენ აი ამ ბანანის მანქანას. და საერთოდ არაფერი არ შეუძლია ამ მანქანას, რაც მე ვნახე. ჩემს მეგობრებსაც რომ გავატესტინე და რომ ჩასხდნენ და რაც, აი საერთოდ არაფერი არ შეუძლია ხალხო. ორი კვირა წვალობ თუ მეტი არა, წვალობ იმისთვის რომ ეს მანქანა დაითრიო და იარო ქალაქში ამ მანქანით. არა და საერთოდ არ არის სტრაფი. და პლუს, მოკლედ, ჯეილმა გითხრა ასეთი რაღაც, რომ შემდეგი სეზონი ჯეილში იქნება ძალიან მაგარიო და იქნება დაკავშირებული რბოლებთანო. ანუ აკეთებენ და ამატებენ ძალიან მაგარ აქსესუარებს, სპოილერს, გარაჟებს და მოკლედ ძალიან ეს გარაჟები ჭყალებს, რა თქმა უნდა, და ძალიან მაგარი რაღაცები აქვს გეგმაში. თუმცა როგორც იცით, დაამატეს 2.500.000-იანი მანქანა, მაგრამ მაგაზე მაგარი მანქანა რომ დაამატონ, ან მაგაზე სტრაფი, ჯელის მოთამაშეები იქნებიან უკმაყოფილო, ხო? დიდი მედი გვაქვს რომ მაგაზე კარგი მანქანა არ იქნება, თუმცა გუპირდებიან ძალიან მაგარ რაღაცებს. რა იქნება, არავინ არ იცის, მაგრამ შემდეგ ეს რომ თქვა, აი ამ პასში, სეზონ პასში თუ იქნება უფრო სტრაფი მანქანა 2.500.000-იანზე, თამჯერით ჯელს ამ ბევრი მოთამაშე მოაკლება. ეხლა კი მე თქვენ გაჩვენებთ ჯელის ფორუმს, სადაც შეგიძლიათ გაიგოთ სიახლეები ჯელთან დაკავშირებით. ნუ აქ რას ვაკეთებთ? როცა შემოდივართ ამ საიტზე, ვაწობთ ტოპს და ვაწობთ ნუ რამდენი ხნის სიახლეები გინდაო რა. შეგვიძლია ვიჩიოთ ზისვი კან ზესმას, ანუ ამ კვირაში ან ამ თვეში. მოდი თუ ავიჩიოთ, უფრო მეტი სიახლე იქნება და ან პრინციპში მოდი ჯერ კვირა იყოს და უფრო ახალ-ახალ რაღაცებს გვეტყვიან. მოკლედ აი აქ არიან სხვადასხვა ეს რომ ვთქვათ დიზაინერები, აგდებენ სიახლეებს, თუ მოეწონა თამაშის შემქმნელს ამატებს რაღაც რაღაცებს და არაერთი რაღაც დაუმატებია აქედან. თუ გახსოვთ მოლტენ მანქანა, მოლტენ ქარი, M3 მოლტენ ქვია თუ არ ვცდები, მოკლედ ვულკანის ბაზაზე რომ მანქანა იდგა ხოლმე ადრე, ეგ მანქანაც ერთ-ერთმა ესე ვთქვათ ფანმეიდის შემოგთავაზეს დიზაინი და დაამატა შემქმნელმა. აი დააკვირდით აქ სპოილერი. ნახეთ აი ბორბლები, რაღაც რაღაცები, მოკლედ სპორტულ რაღაცებთან არის ასოცირებული რა. გარაჟები და რამე რუმე. ხედავთ ხომ? ძალიან მაგარია. მგონი შემდეგი სეზონი იქნება ყველაზე მაგარი. აი ვნახოთ, საინტერესოა. აქ რაღაც კონცეფციის დონეზე არის ეს იარაღი.
აი ნახეთ, აი აქ 100 მუს უწერია. Says race to the top. ისე ვორ ბოლა ახსენეს და არ ვიცით რა იქნება. თუმცა სულ რ ბოლებთან არის ასწორებული, დააკვირდით. ნახე როგორ ალამაზებენ მანქანებს და უბრალოდ ამას დააკვირდით. ძალიან ლამაზი ფოტოები არის. აქ პლუს რაღაცა ძალიან კარგი სიახლეებია, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ნახოთ. Plus, მანქანებთან დაკავშირებით, ნახეთ Aero Wing Spoiler. ნახეთ რა ლამაზი ფოტოებია. Ну, აქ შეგიძლიათ გაიგოთ სიახლეები, მოკლედ რა ხდება. Plus, არ ვიცი, ვთქვით თუ არა, მაგრამ სანამ ეს ბოლო მანქანა დაემატებოდა, აი ეს მანქანა. 2.500.000-იანი რა კონსეპტ მანქანა. სანამ ეგ მანქანა დაემატებოდა, მანამდე ნუ აი fake versions-ები იყო რა დადებული მაგის ფოტოები. აი კონსეპტის ფე, თუმცა ძალიან მიმსგავსებული იყო. რეალურად გეტყვით, აი მართლა ძალიან მაგრად იყო მიმსგავსებული ფორმზე დადებული ფოტოები. დააკვირდით ბიჭო, რა მაგარი რაღაცებია. ძალიან მაგარია. შეხედეთ ამას. აუ რა кай მანქანები ჩითავს ბიჭო. ძალიან საინტერესოა და ერთი სული მაქვს რა იქნება შემდეგ სეზონში. თუმცა აქ იმდენად კარგი სიახლეები გვაქვს ჩვენ. აუ, აუ, ძალიან ლამაზი ფოტოებია. ძალიან ლამაზი ფოტოებია. ეს რა არის, აბა ნახოთ. აი! დააფიქსირეთ თქვენი აზრი კომენტარებში, აი რა თქვა არ ვიცი. რა შეიძლება პრომო კოდს ხალხო? კარგად გაითვალისწინეთ ახლა პრომო კოდთან დაკავშირებით. ეს არის 100-ალიანი პრომო კოდი. ანუ ვინც მოასწრებს და ვისაც ზარისღელაკი აქვს გააქტიურებული, ის აიღებს პრომო კოდს. 100 ცალის გამოყენება შეიძლება მოკლედ ამ პრომო კოდის და რა ვიცი, აი პრომო კოდი არის PUMPED. გააქტიურეთ ხალხო. PUMPED. შედიხართ ობუშიჯის საიტზე. აღწერაშია ლინკი და წერთ ამ პრომო კოდს და ძალიან გთხოვთ კომენტარებში არ გადასპამოთ. პრომო კოდს ვეღარ ვაქტივებთ, ალბათ დააგვიანეთ და მაგითო. ალბათ კი არა, დააგვიანეთ და მაგითომ. ეგ არის და ეგ. თუ რამე ტექსტს გიწერთ პრომო კოდის არ გააქტიურებასთან დაკავშირებით, თქვათ ჩელენჯი ან რაღაცა, ესე იგი ჯერ რაღაც მოქმედება უნდა გააკეთო საიძან, გამოიწერო მათი არხი ან რაღაც ჩელენჯი გააკეთო. მოკლედ მეგობრებო, დღეს თვისულეს იყო ეს ვიდეო, ალბათ თქვენიც წარმატებები და მივეც უქნებ რომ მოასწარეთ პრომო კოდის გამოყენება. დაგემშვიდობებით, წარმატებები და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად იყავით.